არც ერთი წვეთით მოხვიდე მინდა რომ ჩემივე თავისგან მიხსნა რადგან უშენოდ ჩემი თავი გონია ღმერთი რომელიც დარჩა შორეახლოს თავის ჯვარცმისგან საკუთარ ნაწილს ჩემი სულის საკუთარ ნაწილს ხელის გულებით მთელი გულით გაწვდიდა რავი ზოგჯერ მგონია იუდავარ გარეში ბაწლის და აღარ ვიცი რანაირად მოიგლა თავი როდესაც მინდა ჩემი ყოფნა გამოასწორო მე ისე ვიქვარ სადაც დავრჩი მე ისე ვიქვარ რადგან მომავალს ვერ პოულობ წლებია ვერსად მომავალს ისეც სადაც ჩემი ცხოვრებით მივარ მომავალს სადაც ერთადერთი სიცოცხლე შენ ხარ როდესაც მინდა ჩემთან იყო ამაზე ვფიქრო და რა თქმა უნდა ყველაფერი სრულდება ამით საერთოდ თითქმის არაფერის ყოფილა ვეჭო არც ერთი წვეთით არ შევსვირვარ არც ერთი გრამით არ ჩემ შეცვლი ხარ მეთუმეტეს შენ ჩემო ღმერთო მიუხედავად იმისა რომ ჯვარს გაცვეს მაინც